მოგესალმებით, მე ვარ ცისია აზაიშვილი. დღეს მინდა შევასრულო ჩემი უსაყვარლესი მასწავლებლის მარიამ არეშიძის დავალება. მე ზოგადად ძალიან მიყვარს ნოდარ დუმბაძის მოთხრობები, განსაკუთრებით კი ძალიან მომწონს ჰელადოსი. მიუხედავად იმისა, რომ ჰელადოსი ბოლოს ძალიან ტრაგიკულად მთავრდება, მე მაინც ჰელადოსს გამორჩეულად ვთვლი. ახლა კი მინდა წავიკითხო ჰელადოსის ბოლო ნაწყვეტი. მესამე დღეს დინარე კელასურის შესართავთან სვამ ახალგაზრდა ბიჭის სხეული გამორიყა. უფრო სწორად, იგი სტარავერმა ბებადურებმა გამოიტანეს და როდესაც სილაზე დაასვენეს, იქვე მობანავე ბიჭებს დაგვიძახეს გვამის ამოსაცნობად. ბიჭს სახე წაშლილი ჰქონდა, ვენამვინ ვერ იცნო იგი, მხოლოდ მე ვიცანი, როდესაც თავზარდაცემულმა მის გაშლემ კერძზე ლურჯად ამოსვინიგებული ჰელადოსი წავიკითხე. უკან მოუხედავად და სულ მოუთქმლად გავირბინე პლაჟის სანაპირო რკინიგზის ლიანდაგი, ვენეციის გზატკეცილი და შეშლილივით შევარდი სახლში. რა მოგივიდა ბიჭო? კითხა გულამოვარდნის შეშინებულმა დეიდამ. დეიდა ნინა, იანგული დაბრუნდა, ვუთხარი მე. მერე დავიჩოქე მის წინ, კალთაში თავი ჩავოდე და მწარედ ავტირდი.